ჩემის მით ყველა მაყოფილია მეც და ვინც ჩემს გარშემო არის, ისინი ხო მაყოფილები არიან. ქართული სუფრის ლაზათი იმას ნიშნავს, რომ რაღაცნაირად გაუზიაროთ ერთმანეთს სიყვარულისგან. თუ როგორ swams საქართველოს მოსახლეობა ეს არის ცხოვრების სტილი. როდესაც სუფრასთან ზიხარ 8 საათის განმავლობაში ან 6 საათის განმავლობაში და swam ღვინოს. სხვადასხვა დროს სხვადასხვა ადამიანებს სხვადასხვანაირი დამოკიდებულება გააჩნდათ სასმელის მიმართ. მემთვრალეობა ნებაყოფლობითი სიგიჟეა, უთქვამს სენეკას. მე ვსვამ იმისათვის, რომ ადამიანები უფრო საინტერესონი გახდნენ. ეს უცნობი ავტორის სიტყვებია. უინსტონ ჩერჩილი კი ამბობდა, მე ალკოჰოლისგან გაცილებით მეტი მივიღე, ვიდრე მან ჩემგან. საქართველოში სასმელისადმი დამოკიდებულება ოდითგანვე ერთმნიშვნელოვნად განისაზღვრებოდა. ვაზის პატივისცემა, ღვინის კულტი. ყოველივე აქედან გამომდინარე ალკოჰოლის მიღების პროცედურაც ტრადიციის დონეზე იყო აყვანილი. ასე რომ ქართული კაცისთვის აბსოლუტურად ბუნებრივია სასმელისადმი სიყვარული. კი, სვა მიყვარს. სვა მიყვარს. მიყვარს ქართულ ტრადიციულ სუფრაზე ღვინის დალევა. სვა მიყვარს. კი, საკმაოდ კი მიყვარს. ტრადიციულ ქართულ სუფრაზე მიყვარს სმა. ხშირად მომიწევს ხოლმე დალევა. ანუ ცდილობ ხოლმე არ დავლიო, მაგრამ მიყვარს და რა ვქნა. გაუმარჯოს პავლესაი, დაისხამს და დალევსა. კულტუროლოგიაში საერთოდ ითვლება ასეთი რამ, ის ერი, სადაც რაიმეს ტრადიცია არსებობს, იმ ტრადიციისადმი გაუკუღმართებული დამოკიდებულება არ აქვს. აი მაგალითად, სამხრეთული ერები, სადაც უბრალოდ ვენახის კულტურა არსებობს, არა, სადაც ოდითგანვე მოდიოდა ყურძენი, ხო, ვენახი. იზრდებოდა, აქედან გამომდინარე ღვინოც მზადდებოდა. აი სამხრეთ ევროპის ქვეყნებში, ხო, ეს და მათ შორის საქართველოში, ეს კულტურა დევს, ის კი არა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, რამდენიმე, ასე იგი, ენდემური ვაზის ჯიშიც არსებობს, ქართული, ესე იგი, მარტო აი აქ არსებობს ასეთი ვაზი. ხო და თანაც უხსოვარი დროიდან, არა? აქედან გამომდინარე ღვინოსაც სვამდა ქართველი ადამიანი უხსოვარი დროიდან. და ეს დამოკიდებულება თვითონ ამ სასმელის მიმართ უკვე ტრადიციად ჩამოყალიბდა. ქართული სუფრის ტრადიცია, რითაც დღესაც ასე ამაყობენ ქართველები, ნელ-ნელა, მაგრამ თვალშისაცემად იცვითება. იქნებ არც არის გასაკვირი ის, რომ დროსთან ერთად იცვლება თუნდაც დიდი ხნის დამკვიდრებული ჩვეულებები. თუმცა დღეს ეს ჩვეულებები კი არ იცვლება, უბრალოდ მახინჯდება. ადამიანს ამისი მოთხოვნილება აქვს, რომ ვიღაცას რაღაცა მოუყვეს, ასე ვთქვათ, ვიღაცას რაღაცა უთხრას, გაუზიაროს ეს. მშვენიერი ინსტიტუტია ამისთვის ქართული სუფრა. აი მოდიან ხალხი, რომლებიც შეიძლება, ნუ მეგობრების წრე თუ არა არის დიდი სუფრებით, სადაც შეიძლება ადამიანები აბსოლუტურად პირველად ხვდებიან ერთმანეთს, უზიარებენ თავის, ასე ვთქვათ, გაჭირებას და ეს ინსტიტუტის თვითონ თავისთავად სადღეგრძელოს ინსტიტუტის არა, აი აქედან მოდის. რომ ადამიანს უნდა თავისი, ასე ვთქვათ, აქვს საშუალება, უბრალოდ საშუალება აქვს თავის სადღეგრძელოში გამოხატოს მთელი თავისი გულის ნადები ამა თუ იმ თემაზე. ქართული სუფრა მე ხელ ლაპარაკობ არა როგორც ვთქვათ ისტორიკოსი ან ფილოლოგი, არამედ როგორც ნარკოლოგი, პროფესიონალი. მართლაც უდიდესი რამ იყო საზოგადოებისათვის. იმიტომ რომ ამ სუფრაზე ხალხი ერთმანეთს ეფერებოდა. ერთმანეთს კარგ სიტყვებს ეუბნებოდა. ერთმანეთს აამაღლებდა. ამავე დროს ხდებოდა molxena, ჭეშმარიტი. და ყველა ცდილობდა რომ არ დამთვრალიყო. ქართველი უფრო ხშირად აი საკუთარ თავს რომ დაუკვირდეთ, მე მგონი სვამს იმისათვის კი არა რომ დათვრეს. ესე იგი, აი ეიფორია მიიღოს. არამედ ეს სასმელი რაღაცნაირად გამაშუალებელი ხდება მისი სხვა პიროვნებასთან, ასე ვთქვათ, кейფის, ანუ აი სუფრის კულტურა შემოდის. მარტო კი არ სვამს, აუცილებლად ეძებს ვიღაცას, რომ მასთან ერთად დალიოს. რას ნიშნავს მასთან ერთად დალიოს? ნუ, მოდი ასე ვთქვათ, კი არ დალიოს, არამედ იქეიფოს. ესე იგი, აი ელემენტარულად გაიხსნას. ჩვენმა ლხინმა, თუ ამას ლხინი ქვია, იერი იცვალა.
და ხშირ შემთხვევაში პირველ პლანზე წამოიწია დათრობის ფაქტორი. მიზეზები, რის გამოც დღეს უჩნდებათ სურვილი ალკოჰოლის მიღების, საკმაოდ არაერთგვაროვანია. დიდი ნაწილი სვამს, იმიტომ რომ ცოტა ცხოვრება ლამაზად მოგეჩვენებს. ზოგიერთი დიდი სიამოვნებით მიმართავს სასმელს იმ მოსაზრებით, რომ სხვა საქმე არა მაქვს არაფერი. როცა საქმე არა გვაქვს, სხვა რა ვერაფერს რო ვერ ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, თუ ფინანსური სიტუაცია გვიწყობს ხელს და ხალისიც გვაქვს და ხასიათზეც ვართ მაგისი, დავლევთ ხოლმე რა. დაბადების დღეებზე ძირითადად და ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს უსაქმობისგან. არც თუ ისე იშვიათად არგუმენტი ასე ჟღერს. კაია, უბრალოდ რაღაც ის არის. საშუალება რაღაც დავიწყების. გარემოს გამო ალბათ. საზღვარგარეთ რო იყო, ამდენს არ დავლევ. ჩვენ ქართველები ყოველთვის იმით ვამაყობდით, რომ ალკოჰოლიზმს არ გვეშინია, რომ საქართველოში ალკოჰოლიზმს ადგილი არ აქვს, რომ თუმცა ქართველს შეუძლია ბევრი დალევა, მაგრამ ალკოჰოლი კი არ ხდება. და მართლა სხვათა შორის თუ ავიღებ ძველ საბჭოთა კავშირს, მონაცემები საბჭოთა კავშირში, ამას მოწმობდი. ალკოჰოლიკების რაოდენობით ჩვენ ვიყავით ბოლოდან მეორე ადგილზე. ჩვენზე ნაკლები ალკოჰოლი ყავდა სომხებს, მერე ჩვენ. დღეს სტატისტიკა საერთოდ მოიშალა. ამიტომ ზუსტ ციფრებს ვერ მოგაწოდოთ ალკოჰოლიზმის თაობას. მაგრამ იმ არაპირდაპირი მონაცემების მიხედვით, რომლებიც ჩვენ გაგვაჩნია, უმძიმესი სურათი. როცა სუფრას გავიშლიან, მოვეგები გონებასა. ჭიქაღვინო მირჩევნია, ასით უბლის ქონებასა. ის რაც არასდროს არ ყოფილა საქართველოში, ახალგაზრდები 25, 27, 30 წლამდე არიან ჩამოყალიბებული ალკოჰოლიკები. ეს პირები, რომელთაც ჭირდებათ სამედიცინო დახმარება. უბრალოდ ასე ვთქვათ, მსმელები კი არ არიან ეს, არამედ ავადმყოფები არიან. სმა და ალკოჰოლისადმი დამოკიდებულება ჩვენში ყოველთვის ტრადიციულობის ელფერს ატარებდა. ალბათ ამიტომ საქართველოში საკმაოდ ბუნებრივად მიიჩნევენ დიდი რაოდენობით ხშირად გადაბმულ და დაუმთავრებელ სმას. ღვინის ქვეყანაში ლოთები არ არიან. ასეთია გავრცელებული დამოკიდებულება. მიუხედავად იმისა, რომ სოციოლოგიური გამოკვლევები და საერთოდ რეალობა საპირისპიროზე მეტყველებს. მე მგონი დღეს საქართველოში ლოთობის პრობლემა არ დგას, ჩემი აზრით. მე მგონი არა, საქართველოში ლოთობა პრობლემა. არა მგონია დღეს საქართველოში ლოთობა პრობლემა იყოს. პრობლემა შეიძლება არის, რომ დასაქმებული არ არის ახალგაზრდობა და მეტი საქმე როგორია. ზიან და სვავი. აწითლებული, თვალებს ჩამღრეული, სულქანი, მუსლგამობერილი, ღიპიანი. ეს ლოთის ტიპიური, უფრო კი სტერეოტიპული პორტრეტია. თუმცა ასეთ ადამიანებს ჩვენში რატომღაც უბრალოდ მსმელებს უწოდებენ. იმ ადამიანთა რიცხვი, რომლებიც დაავადებულებად ითვლებიან და საჭიროებენ სამედიცინო ჩარევას, არც თუ ისე შთამბეჭდავია კლინიკებში ამჟამინდელი პაციენტების რაოდენობის მიხედვით. სხვათა შორის ერთი საინტერესო ფაქტი: რამდენიმე წლის წინათ, როდესაც საქართველოს ლოთობის აღნიშნულ შკალაზე თითქმის ბოლო ადგილი ეკავა, იმ დროს ნარკოლოგიურ კლინიკაში საკმაოდ ბევრი პაციენტი იკურნებოდა ალკოჰოლიზმისგან. ახლა კი, როდესაც ლოთობის პრობლემას რეალური საფუძვლები აქვს, პაციენტთა რიცხვი საკმაოდ მცირეა. შეიძლება მიზეზი ის არის, რომ სახელმწიფოს არ აქვს ფული, რომ გადაეხადოს თქვათ ალკოჰოლიკების საკუთრებად. იხდის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ალკოჰოლიკი არის სოციალურად სახიფათო, ესე თუ მას სმისგან დაემართა თეთრცხელება ან სხვა ფსიქიური დაავადება, რომ არ დააზიანოს საზოგადოების რომელიმე წევრი, ამიტომ როცა სოციალურად სახიფათოა, მაშინ ვაწვენთ და 3-4 დღე კუნალობს სახელმწიფო ხარჯზე. მე თავის ხარჯს უნდა მგონავს. ამიტომ ახლა ჩვენთან კუნალობს ერთეულები. ადრე ჩვეულებრივად 40, 60, 80 ავადმყოფი იწვა ხოლმე. დღეს ერთეულები. თუმცა ასევე მხოლოდ ერთეულებს აქვთ დაავადების შიში. დიდი უმეტესობა კი მყარად არის დარწმუნებული საკუთარ თავში. გალოთების აღარ შემშინებია, იმიტომ რომ ჩემი თავის მჯერა.
რატო გავლოდები ნებისყოფა მაქვს და როცა მინდა არ დავლობ. გალუთების ვარიანტი არ არსებობს. ჩემ თავს ვაკონტროლებ ჯერჯერობით. მაგის კონტროლი მყოფნის. არ გავლოდები. როდესაც ხშირად არის გადამული დღეები, მაგის შიში რო ან გალოდდე და ან ცოტა იმასქნა არ მქონია. იმიტომ რომ ჩემი თავის იმედი მაქვს. შეიძლება თქვა იმისა, რომ უფრო, ასე ვთქვათ, ლაბილური ფსიქიკის მქონე ადამიანი უფრო მეტად გახდება ლოთი. უბრალოდ ვერ დაძლევს იმ მოთხოვნილებას, რასაც მე აი ცოტა ქვემოთ გეუბნებოდით ნაბახუსევზე გამოსვლისა, ასე ვთქვათ. აი ნაბახუსევზე რომ დალიოს, მერე კიდევ გააგრძელოს და მერე კიდევ გააგრძელოს და მერე ეს უფრო ლაბილური ფსიქიკის ადამიანისთვის იქნება უფრო დამახასიათებელი. ესე იგი ისეთი ფსიქიკისა, რომელიც ნაკლებად მდგრადია რაღაც გარკვეული სტიმულების მიმართ, რომელიც ადამიანს ეძლევა გარე სოციალური გარემოდან. კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ჩვენი ტრადიციები, რომლებიც სასმელთან და საერთოდ მასთან არის დაკავშირებული. და ისე უბრალოდ დავინტერესდეთ, რა სიხშირით უწევთ დღეს დალევა, ასე თუ ისე ამ ტრადიციებზე აღზრდილ ადამიანებს. დღეში ერთხელ დაახლოებით სვამ. კვირაში 4 დღეს. კვირაში 2-ჯერ, 3-ჯერ. დღესაც მაგას ვფიქრობდი, ეხლა რომ დღეს არ უნდა დავლივ, არ ვიცი. შეიძლება არ დავლივ. ხშირად ისმის ასეთი კითხვა, ვინ არის ლოთი ადამიანი, ხო? აი როგორი პიროვნება არის ლოთი. მე ზოგადად ვთქვი უკვე, რომ აი ლოთი არის ადამიანი, რომელსაც აბსტინენცია გააჩნია და რომელიც ვერ იკავებს თავს, უბრალოდ მოთხოვნილება აქვს მუდმივად დალევისა. მაგრამ იცით, უამრავ ქვეყნებში, სხვადასხვა ქვეყნებში არსებობს რაღაც გარკვეული ფსიქოლოგიური ტესტირება, მცდელობა იმისა, რომ გამოემჟღავნებინათ რამე თვისება ისეთი, რომელიც აუცილებლად ლოთობისადმი არის მიდრეკილ პიროვნებას გამოაშკარავებდა, ხო? მაგრამ ეს თავისთავად, აი ზუსტად ამაზეა, იცით, ტესტი თავისთავად კულტურაზე უნდა იყოს მორგებული. ნამდვილად ვიცი, რომ არსებობს ასეთი ერთ-ერთი ტესტი, ინგლისელების მიერ შემუშავებული ტესტი, საკმაოდ სერიოზული ტესტია, სადაც ერთ-ერთი კითხვა არის ასეთი დასმული, რომელსაც აი გადამწყვეტ კითხვად ითვლება იმ ტესტში, ასე ვთქვათ, აი გასაღების კითხვა არისო, რომ ასეთ ფსიქოლოგებს აქვთ ასეთი გამოთქვა. აი რას ნიშნავს? იქ არის ასეთი კითხვა, გადაგიდიათ თუ არა საქმე დალევის გულისთვის, აი რომ წასულიყავით დასალევად, ხო? აი საქმე გადადეთ თუ არა და წახვედით თუ არა დასალევად. ხო, ამ კითხვაზე შეიძლება ინგლისელმა რომ გასცეს პასუხი, რომ კი, ინგლისში შეიძლება მართლა ითქვას, რომ ეს კაცი მართლაც ლოთია. ნუ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ საქმე გადადო, ბანკში არ წავიდა და წავიდა დასალევად. საქართველოში ეს კითხვა რომ კაც დაუსვა და იმან, ასე ვთქვათ, გულახდილად გიპასუხოს, მე ვერ ვნახავ ადამიანს. ნუ, ყოველ შემთხვევაში ძალიან მცირე პროცენტი იქნება ეს ადამიანებისა, რომლებიც ამ ტესტით ლოთები არ გამოვლენ. იმიტომ რომ, ნუ, არ მგონია მე რომ, ესე ვთქვათ, მეგობრების წრესში, кейფის გულისთვის ვინმე საქმე არ გაქვს, თუნდაც უნიშნულო საქმე არ გაქვს. მე მნიშვნელოვანი საქმეები მინახავს გადადებული ამის გულისთვის და ხოლო უნიშნულო საქმესაც მე მგონი სულ ყველა გადადებდა. ამიტომ ვამბობ, რომ ესე იგი, აი თვითონ ის ნიუანსი, რომელსაც ქვია, რითი არის ლოთი განსხვავებული, ფსიქოლოგიური, რა ქარაქტეროლოგიური ნიშნით არის განსხვავებული ლოთი დაუშვათ არალოთისაგან, ძალიან ძნელი დასადგენია. გაუმარჯოს პავლესაი, დაისხავს და დალესა. ამერიკელებს მიაჩნია და არა μόνο ამერიკელებს, დასავლეთში ასეა, ვთქვათ, რომ ალკოჰოლიზმი ორი ფაქტორისგან შედგება. ერთი არის სმის რაოდენობა, ისე რამდენ ალკოჰოლს და რა სიხშირით სვამს ესა თუ ის პირი. და მეორე ფაქტორი არის რა სოციალური ცვლილებები ხდება მის ხასიათში, მის დამოკიდებულებაში გარემოსთან, მის საქმიანობაში. და ირკვევა რომ შეიძლება ერთი ადამიანი ბევრს სვამდეს, მაგრამ სოციალურად ის იყოს დაცული. ესე იგი მისი სოციალური ქცევა არ იცვლებოდეს. რასაკვირველია ეს არის დროებით. იმიტომ რომ თუ ის მართლა ბევრს სვამს, 10 წლის შემდეგ, 15 წლის შემდეგ მაინც გადავა მეორე კატეგორიაში, მაგრამ მოცემულ პირობებში.
და არის მეორე კატეგორია ადამიანების, რომლებიც ცოტა სწავენ, მაგრამ ბევრს არ ღვევენ თუ შეიძლება ითქვას. ეს არის ლაპარაკი ის ცუდად იტანს ღვინოს, თქვა აი დღეს სუფრაზე. არა, ეს ლაპარაკი იმაზე, რომ ის არც ისე ხშირად სწავს, არც ისე ბევრს სწავს, მაგრამ ეს ზეგავლენას ახდენს მის სოციალურ პორტრეტს. ესე იგი, ის ვეღარ მუშაობს ისე როგორც საჭიროა, გულს ვერ უდევს თავის საქმიანობას. ოჯახში სიამოვნებები აქვს. წესრიგს არ ყოფს საზოგადოებებს და პირველ რიგში თავისთვის მოუზიან. ესე იგი, სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, აი ადამიანის ალკოჰოლიზაციის ხარისხი. ეს არის თუ შეიძლება ასე ითქვა ძალიან პირობითად ჯამი ამ ორი ფაქტორის. თუ რამდენს სვამს და რა სიხშირით და როგორ იქცევა. და ჩვენ აუცილებლად ამ ფორმაზე უნდა გადავიდეთ. ერთმნიშვნელოვნად იმისი თქმა თუ რატო სვამს ადამიანი დღეს ამდენს და რატო თრება ეს უზომოდ ასე ვთქვათ ამ ჯამებით და იმით ის სმა რო არის. ეს წესით მე რამდენადაც ვიცი, საერთოდ მე მგონი ну აი ასეთი სიტყვა არსებობდა ნეგატიური მოვლენაა ხო აი იმითი რა ქვია ლამპის შუშით და კრამიტით და რა ვიცი მე კიდევ რითი და რითი სმა ხო ეს მე მგონი ეს არც ყოფილა ქართულ ტრადიციაში არასდროს და არც მე ერთხელ ვნახე კიდევაც ორლულიანი თოფის ლულით დალია კაცმა ну ეს საერთოდ როგორ შეიძლება ამის ეს უბრალოდ ეხლა ვითომ ორიგინალობაში ჩამორთმეული რაღაცაა, მაგრამ ეს სმაში გაჯიბრება სულ სხვა რაღაცაა. სმაში შეიძლება კაცი გაეჯიბროს ერთი მეორეს რაღაცაში, ნებისმიერ რაღაცაში, სპორტული ინტერესია, მათ შორის სმაში, მაგრამ დალია ჭიქით. ფორდი ყველა ვიცით არა ფორდი ეხ მულტიმილიონერი და ასე შემდეგ მისი ცოლი ბეტი ფორდი გალოცდა აი ესეთი მიღებებით ყოველდღე მიღება წასვლა მოსვლა სტუმრები ასე შემდეგ გალოცდა და მან მერე ექიმების საშუალებით თავი დააღწია ამ თავის უბედურებას და დაწერა წიგნი თავისი გალოცების და გამოჯანმრთელების თაობაზე და შექმნა ეგრეთ წოდებული ბეტი ფორდის სახელობის ანტიალკოგოლური ცენტრი, რომელიც წამყვანი ცენტრია მსოფლიოში. ეხლა თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ დღეს ქართველი ქალი, საქართველოში ქალი, რომელიც გალოცდა და მე დაწერს წიგნს, რომ მე გავლოცდი და ეხლა გამოჯანმრთელდი. ესე იგი, სულ სხვა დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ და სულ სხვა დამოკიდებულება იმათ. შესაძლებელია ეს ჩვენი პოზიცია ძალიან კარგი პოზიცია იყო, როდესაც ჩვენ და ქალი არ სწავლდა. და თუ ჩვენ ამ გზას გავნალძობთ, შეიძლება ნურს დაწერს ამ წიგნს. მაგრამ მეორე სულ თუ ადამიანს სჭირდება მკურნალობა არ ჯობია რომ ჩვენ ასე ვთქვათ მას უთხრათ წადი იმკურნალე ვიდრე დროა მე იცი ძალიან ბევრი ვიცი სამწუხაროდ ქართველი დიასახლისები განსაკუთრებით სოფლად რომლებიც აი ამ ხუმრობაში რო ეტყვიან ეს მეუღლის მეგობრები მოვიდნენ აცავი მოვიდნენ ასე და გალოცდნენ და ვერაფერს ვერ შვილენ თავის თავს იმიტომ რომ სირცხვილია მას სიცხული მართლაც არის, მაგრამ მე არის რა უფრო სიცხულია რომ დავუშვათ აი ბეტი ფორდის მაგალითზე თუ გალოცდი ვერ იმკურნალო და გამოჯანმრთელდე თუ განაგძო ასე ვთქვათ ლოცობა და ყველა იმის ლოთი ხარ და არ იმკურნალო. ეს ის ადგილია, სადაც ალბათ არც თუ ისე სიამოვნებთ მოხვედრას მის მოყვარულებს. როგორც მიხვდით, ეს არის ქალაქის სხვათა შორის ერთადერთი გამოსაფხიზლებელი. გაურკვეველი მიზეზების გამო მისი ხელმძღვანელობა არ დაგვრთანხმდა გადაღებაზე. კერძო საუბრის დროს კი გაერკვა. აქ დღეში საშუალოდ 10-12 კაცი ხვდება. მოჰყავთ ისეთები, ვინც ფეხზე ვერ დგას, ვერ ასახელებს ვინაობას, ან ზომაზე მეტად აგრესიულია. ისინი თავისით ფხიზლდებიან, რა თქმა უნდა, არც თუ ისე კომფორტულ საკნებში. როგორც გავიგეთ, ამ დაწესებულების სტუმრები ყველანაირი კატეგორიის ადამიანები არიან.
ქართველის ბუნებიდან გამომდინარე კომპლექსის მანიშნებელიც არის ეს ქართული სუფრა, თვითონ აი ეს ინსტიტუტი. ქართველებს ახლა მე არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო, არავის აბსოლუტურად, პირველ რიგში მე ჩემ თავზე ვლაპარაკობ. საერთოდ ქართველები ისტერიული ხაზის მატარებელი ერი ვართ, ასე ვთქვათ, თეატრალური, აი გვიყვარს წარმოსახვა ჩვენი თავის, გვიყვარს ასე ვთქვათ, აი ეს გახსნილი საუბარი და ასე შემდეგ, რომელიც თავისთავად იცით ინფანტილურობის მატარებელიც არის, აი ინფანტილურობის, ანუ აი რაღაც თითქოს ბავშვურობის მატარებელი. ქართველ ადამიანს ეს ბავშვურობა დიდი ხნის განმავლობაში თან გაზდევს ხოლმე. აი ამ ბავშვურობის გამოხატულებად შეიძლება იყოს ეს ქართული სუფრა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ბავშვს რა ახასიათებს, ოცნებაში ისრულებს რეალიზაციას, ახდენს იმისას, რაც მას უნდა. აი ოცნებობს და იმაში ახდენს რეალიზაციას, იმისას, რაც მას უნდა. სუფრაზეც ძალიან ხშირად ასე ხდება. ესე იგი ადამიანი ლაპარაკობს, თან უყურეთ, სასმელს იღებს, ეს თავისთავად ეიფორიულ მდგომარეობას უქმნის ადამიანს, უფრო მეტად გახსნილი ხდება ადამიანი ამ დროს, უფრო ადვილად საუბრობს, უფრო მეტად ემოციები მომძლავრებული აქვს. სასმელის დროს აი ამ სასმელი ამას აკეთებს, აი ამ სიტუაციაში იწყებს ოცნება. სადღეგრძელო ბოლოს და ბოლოს რა არის? ოცნება არის, ხომ? ასე ვიყოთ ნეტავი. და აი ხშირ შემთხვევაში სწორედ აი ამისი რეალიზაცია ხდება ხოლმე ქართულ სუფრაზე. ელემენტარულად ვაკეთებთ იმის რეალიზაციას, რომელიც საუბედუროდ ხშირად არ შეგვიძლია რეალობაში განვახორციელოთ. როცა სუფრას გავიშლიან, მოვეგები გონებასა. ჭიქაღვინო ვირჩევნია, ასით უბლის ქონებასა. რატომ არის, რომ მაგალითად ქართველი ადამიანი ბევრს სვამს ამ სუფრასთან, როდესაც არის, ხომ? მით უმეტეს, აი მაგალითად მე რამდენადაც ვიცი, ისტორიული შრომები რომ ვნახოთ, აი აღწერები. იყო შემთხვევები არის, რა თქმა უნდა, იქ რომ ბევრი დალია ამან ბევრი დალია, მაგრამ სუფრა როდესაც არის, იქ აი ესეთი უზომო სმა არსად არ არის, ასე ვთქვათ. ხანგრძლივია ყოველთვის ქართული სუფრა, მაგრამ არა უზომოდ დიდი რაოდენობით სმა. ეხლა უყურეთ თქვენ, შეიძლება ჯიხვით სვამდეს ქართველი, აი ყანწით, ხომ, უზარმაზარი ყანწით. მაგრამ აი ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, როდესაც სუფრასთან ზიხარ 8 საათის განმავლობაში, ან 6 საათის განმავლობაში და სვამ ღვინოს. შეიძლება უფრო მეტიც დალიო, ვიდრე დაუშვათ 1 საათი ხარ სუფრაზე და იმდენივე ღვინო 1 საათში რომ დალიო. აი წარმოიდგინეთ თქვენ, რა თქმა უნდა, დათვრება კაცი იმ დონემდე რომ შეიძლება დაეცეს. ხომ? როდესაც ასეთი შეზღუდვა. ამ სიტუაციამ ჩვენმა, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა აი ამ ცივილიზაციამ მოიტანა ისა, რომ ადამიანს დრო არ აქვს. ელემენტარულად დაპატიჟებული არის 5 საათზე და იცის, რომ დაუშვათ 9 საათზე სახლში უნდა წამოვიდეს, ხომ? 5 საათზე რომ მივა, 6 საათზე სუფრასთან დაждდება. ნუ რამდენი ხანი დარჩა მას სუფრასთან ჯდომის? ხო, 3 საათის განმავლობაში ტრადიციული სადღეგრძელოები არსებობს. ეს ყველაფერი უნდა წესით დაელიოს, ეს ტრადიცია კარგია თუ ცუდია, ეს სხვა. და იძულებული არის რომ სვას ის ადამიანმა 3 საათის განმავლობაში ის, რაც აუცილებლად დასალევია, ხო? ის კი არა, ასეთი დაიბარა რომ 13 ჭიქა დალიოთ, ხო? აი ნუ წარმოიდგინეთ რა, ასეთი ისინიც ხდება რა, პარადოქსული რაღაცები. ამ 13 ჭიქას საათნახევარში რო დალევ, წარმოიდგინეთ რა დღეში ჩავარდება, ხო? ეს ადამიანი ვინც დალევს ამ 13 ჭიქას ნახევარ საათნახევრის განმავლობაში. და როდესაც ეს ხანგრძლივია და თავისთავად, იცით, როდესაც ადამიანი კი არ სვამს, არამედ აი რასაც მე ვამბობდი, კეიფობს, იმას ღვინო ნაკლებად ეკიდება. სმა არ მოყავს, რო დროს დარება. კეიფი. არ მიყვარს მე მიყვარს მეგობრებთან ჯდომა. ღიარულება, ისედაც ესეთი ცხოვრებაში ძალიან რთულია, ცოტა უნდა გაიმხიარულო თავი. ჩემის მით ყველა კმაყოფილია მეც და ვინც ჩემს გარშემო არის, ისინი ხო კმაყოფილები არიან და კმაყოფილები. იცი ესეთი ხალხი ჩემი თაობიდანაც მომდევნო წლების რომლებიც ისე დაავადდნენ, რომ ვერ გაიგეს. დღეს იცით, აი კარგი მოსაუბრია, კარგად მღერის, კაშთახედავია, კარგი თამადაა. დღეს დაპატიჟეს ხვალ, ზეგ, მაზეკ, ერთი თვე, ორი თვე, ერთი წელი და ორი წელი და მე აღმოჩნდა რომ აღარ შემოდი. მე რომ წავიდეს, უკვე უნდა იყოს გარკვეულად ასე ვთქვათ გამზადებული, იცით, ესე იგი, ამიტომ ცოტა დილი დალია. მე გამოზარხვა შეღების ის დაებადა ასე ვთქვათ აუცილებლობა ის დალია და ერთ შენიათოს გაიგო ალკოჰოლიკი.
ცნობილი ფაქტის კონსტატაცია. ადამიანები ხშირად მიმართავენ სასმელს მაშინ, როდესაც უჭირთ. უმრავლესობისთვის ეს თავდავიწყების ერთგვარი საშუალებაა. ასეა თუ ისე ჩვენი სტრესებით სავსეყოფა სასმელისადმი თავისებურ დამოკიდებულებას კარნახობს. შეიძლება ამ სტრესს საერთოდ დალეულ მდგომარეობაში, ანუ აიფორულ მდგომარეობაში აღარ მიაქციოს კაცმა ყურადღება, არ არსებობდეს მისთვის, უბრალოდ დახუჭოს თვალი. ესეც სხვათა შორის ინფანტილიზმის ერთ-ერთი მახასიათებელი ნიშანია. აი მე ახლა უბრალოდ გამახსენდა ასეთი პარალელი. ბავშვს, როდესაც ეშინია, პირველი რეაქცია მისი რა არის? თვალს ხუჭავს. რატომ ხუჭავს თვალს, იცით? იმიტომ ხუჭავს, რომ აი ამ თვალის დახუჭვით შემშინებელი გაქრა მასში. აღარ არსებობს ეს შემშინებელი. სინამდვილეში ხომ არ გამქრალა? ხომ? ეს მასგონია თვალს რო დახუჭავს, რომ აღარ არის. აი დაახლოებით ასეთი სიტუაცია არის აქაც. გარედან გამღიზიანებელი არსებობს, შენ გინდა დათვერი, გინდა რაც გინდა გააკეთე, ის გარე გამღიზიანებელი მაინც არსებობს. ჯობია იმას ფხიზელი თვალით შეხედო და იმ პრობლემას მოუარო, ვიდრე დალიო და გაექცე ამ. იმიტომ რომ ის, როდესაც გამოფხიზდები, კიდევ უარესად წარმოიდგინეთ თქვენ აი სტრესული მდგომარეობა ნაბახუსებზე რა კარგად იმოქმედებს. გაუმარჯოს პავლესაი, დაისხამს და დალესა. თელ სოფლიოში ასე ტენდენცია არის დღეს. კი არა აუძალოს, მაგრამ ვერ აკძალეს. არამედ სმის კულტურული ფორმა შემოვიღოთ. ანუ ის რაც საქართველოში იყო, საქართველო ამ ხრი მაგალითი იყო მთელ სოფლიოსთვის. იმიტომ რომ ჩვენ ტრადიციულად ყოველგვარი დეკრეტის გარეშე გქონდა აი ასეთი ყოფა. შეიძლება უცნაურია, მაგრამ დღეს ქართული საზოგადოება ალკოჰოლიზმის პრობლემას ნაკლებად აქცევს ყურადღებას. არგუმენტი ისევ და ისევ უცვლელია. ღვინის ქვეყანაში ლოთები არ არიან. თუმცა ჩვენი ყბადაღებული ტრადიციები ქართველი კაცის სასმელისადმი დამოკიდებულებას რომ ასახავდნენ, შესამჩნევად გაცვდა. თუ ადრე ასე არ იყო, დღეს რატომღაც სმის სიყვარულიდან ლოთობამდე ერთი ნაბიჯია. იქნებ ამ შემთხვევაში ღირდეს უკან მოხედვა.